Democrația-sat aqs tsudi tvisebebi, ert-erti tsudi tviseba, rotsa vambobt rom abkhazets da osets davibrunebt mshvidobiani gzit. Amis shesakheb sakartvelos eks-prezidentis Mikhail Saakashvilis bidzam Temur Alasaniem Amerikis sheertebul shtatebshi emigrantebtan shekhvedrisas ganatskhada. Rato vambobt sajarot uars aramshvidobian gzas. Sadgina shetmeb istoriashi zalit sartmeuli territoriis, marto mshvidobiani shelotsobis dabruneba. Modit შეულოცოთ, ერთად ერთად ჩამოვიდოთ ხალხის ერზე, დავიჯეროთ დიდი სამთელი სამჯერ შემოვალოთ აფხაზეთს, თქვათ თუნეშმაკს და დავიბრუნოთ. არ მოხდება. Temas politikuri gamokhmaurebebit mokhva martveli gundis shepasebit Temur Alasaniyas ganzkhadeba aris dasturi tu rasurt realurad natsionaluri mozdraobis da Mikhail Saakashvilis garemotsvas. Es imdenat sensitivuri tema ro chemi azrit qvela unda daazalos tavis tavs ro chota meti efektro sanam eset qvaxeda dzime ganzkhadebebs gaaketeben ra imitoro თან ერთის მხრივ ამტკიცებენ, რომ არა რასისულელია და ომი ვისუნდოდა და მეორეს მხრივ ეხლა განან და ომის გარეშე ვერ დავიბრუნებ თუ ამბობენ. იქით ხარეს ხალხი გვისმენს და ყოველი ესეთი სულელური განცხადება ვიღაცის მხრიდან უპასუხისგებლად გაკეთებული, იქით ხარეს აღქმული არის ძალიან მწვავე და მე ვადევნებ ხოლმე მათ მედიებს თვალს და იქ ხდება ძალიან დიდი ვნებათაღელვა აი ესეთ სისულელეს. Საქართველოს თავდაცვის ძალების აღმოსავლეთის სარდლობის პირველი ქვეითი ბრიგადის მეცამეტე ქვეითი ბატალიონის ასეულმა ამოცანაზე ორიენტირებული სწავლება საბრძოლო სროლებით დაასრულა. ორფოლოს პოლიგონზე დღის და ღამის პირობებში ასეულის პირადმა შემადგენლობამ პირობითი მოწინააღმდეგის განადგურების და განეიტრალების ოპერაცია განახორციელა. საველე სწავლება ნაღმდყორსნის არტილერიის სნაიპერთა ჯგუფის მსხვილკალიბრიანი ტყვიამფრქვევისა და საინჟინრო ქვედანაყოფის მხარდამჭერი ელემენტებით ჩატარდა. სამინისტროს ცნობით ამოცანაზე ორიენტირებული სწავლება ორფოლოს პოლიგონზე გონზე 3 დღის განმავლობაში მიმდინარეობდა. აღმოსავლეთ სარდლობის პირველი ქვეითი ბრიგადის მეცამეტე ბატალიონმა დღეს ჩაატარა ორფოლოსში სიტუაციური სწავლება, რომელიც მოიცავდა დღის და ღამის სწავლებას. ბატალიონს ხარს უჭერდა მეხუთე ბრიგადის 52 ბატალიონის სატილო ქვედანაყოფი. Dimitri Shevardnadze-ის სახელობის ეროვნულ გალერეაში კრისტიან დიორის ქართველი მხატვრის თამარ დელეტე ვაჩნაძის მასშტაბური გამოფენა პირველად გაიხსნა. საქართველოს კულტურის მინისტრის თეატრ ლუკიანის ინიციატივით თამარ დელეტე ვაჩნაძის მემკვიდრეობა, მისი ნამუშევრები და პირადი არქივი მხატვრის შთამომავლებთან მოლაპარაკების შედეგად 2022 წელს საქართველოს ხელოვნების სასახლეს გადაეცა. გამოფენაზე საექსპოზიციო ხელოვანის შექმნილი თეატრისა და წიგნის მხატვრობა, გრაფიკა, კოლაჟები და აპლიკაციები, ესკიზები და საბავშვო მარიონეტებია წარმოდგენილი. Ეს უნიჭიერესი დახვეწილი ტრაგიკული ბედის მქონე პატრიოტი ქართველი ქალი თავისი შემოქმედებით, მაგრამ რაოდენ სამწუხაროა, რომ ეს ხდება მხოლოდ მისი გარდაცვალების შემდეგ. მადლიერების დიდი გრძნობით მინდა თბილისიდან შევეხმიანო მის ვაჟს, ბატონ ზოლტან ჟორდანიას, რომელმაც ფოტოც კი არ დაიტოვა საკუთარი დედისა, მთელი კოლექცია, გრაფიკა, თეატრის მხატვრობა, წიგნის ილუსტრაციები, საოჯახო ფოტოები და არქივი სრულად გადმოსცა ქართველ ხალხს. Gazi sektorში ინდონეზიურ საავადმყოფოსთან ისრაელის თავდასხმებს 12 ადამიანი ემსხვერპლა ადგილობრივი ჯანდაცვის სამსახურის ინფორმაციით მსხვერპლთა შორის არიან ექიმები და პაციენტებიც. გავრცელებული ინფორმაციით საავადმყოფოს ტერიტორიის ირგვლივ ისრაელის ტანკებია განთავსებული. ღაზის ერთ-ერთი უდიდესი საავადმყოფოს თანამშრომლებმა დახმარებისთვის გაეროს და წითელ ჯვარს უკვე მიმართეს. სამედიცინო ჯგუფმა მედიას განუცხადა, რომ საავადმყოფოს ცეცხლი ღამით წინასწარი გაფრთხილების გარეშე გაუხსნეს. Იორდანიის მეფე აცხადებს, რომ ისრაელის მიერ ღაზის წინააღმდეგ ომის გაგრძელება და მისი უკანონო დარღვევები დასავლეთ სანაპიროსა და იერუსალიმში მთელ რეგიონს ააფეთქებს. მანამის შესახებ ევროკომისიის პრეზიდენტთან ურსულა ფონ დერ ლაიენთან შეხვედრისას განაცხადა. შეხვედრაზე იორდანიის მეფე მისაუბრა პალესტინის საკითხის პოლიტიკური ჰორიზონტის შესაქმნელად მუშაობის აუცილებლობაზე სამართლიანი და ყოვლისმომცველი მშვიდობის მისაღწევად. მან ასევე აღნიშნა, რომ ღაზაში ცეცხლი დაუყოვნებლივ უნდა შეწყდეს და ანკლავში ჰუმანიტარული დახმარება უწყვეტად უნდა შევიდეს.
Argentinii sa prezidentu arčeunep și ultramemarjuene libertarianelma Javier Milei ga imarjua. Cine starișe dege bit mahme bizda ahlobit ormosta texmeti procenti moimpova misma concurentma economicis copilma ministrma Sergio Masamromelic martuli coaliciis candidati i rohmata ormosta 8% de agrova. Rogors media cer sarčeunebi Argentina și cuernistui zrtul dros mzardi inflații sa de economicuri crizis sponze chatarda. Javier Milei masave cineti da Brazilia ga critica da agnișna romarek nebasakme comuniste pentru că arsul cer suprom harca și repsa americii șerte buștateptan. Zlieri tu mișe de gat Dominicelta Republica și sunții reusta erti Adamiani da i-o cupata sobita Adamianski s-a schorobli zdata oiba mauția. Kokispirul mațuimam dat bora sahle bidazia na electroenergii sistema hide big zebi rizgamot sameti ata semet Adamian s-a schorobli sahle zdata oiba da usart hot teritoria ze gada slo mauția. Samașul operație bi Dominicelta Republica și amdrom de mim din reops.